გამომშვიდობისა დღის ახალი ამბებით ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში სოფო კორდავა მუშაობს. ფოთელი მეთევზეები მუშაობის არასათანადო პირობებს აპროტესტებენ. მეთევზეთა კავშირის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პორტის ნავმისადგომზე მდგომი 30-ივე ქართული სეინერი ზღვაში გასასვლელად მზადაა, თუმცა ამას გაზრდილი გადასახადების გამო ვერ ახერხებენ. მეთევზეები ფიქრობენ, რომ ეს პრობლემები ხელოვნურადაა შექმნილი. Პირველი ოქტომბრიდან უნდა ვიყოთ ზღვაში. ლიცენზია არის. Მაგრამ ყოველთვის, ყოველა დღეს ახალი ზარი მოვიდა მაგალითად, რომ თურმე გემფლობელობის სერტიფიკატი რო ეიღო, უნდა გადაიხადო, არ ვიცი ზუსტად ვერ გეტყვი, ხლა ჭორის დონეზე 1000 დოლარი, მერე 1200 დოლარამდეა. გემფლობელი მე საკუთრება ხო არ შესვლილა. რატო უნდა ვიხადო ყოველ წელიწადს, თუ რაფერა მე ვერ გევიგე. თვითონ ლაბარაგობენ რომ მუდმივი იქნებაო, მაგრამ არამჯერას, არ ვიცი როგორ იქნება, არ ვიცი. ეს ახალი დარეკვები. ამის წინათ იყო სამაშველო ჟილეტები, ეს პლოტები გასაკეთებელი იყო, აქა სადგური იყო, დახურენ სადგური. პრობლემების მეტი რა არის? ყოველ წელს ახალ-ახალი რაღაცები შევიდა. ახლა ამდილით დავრეკეთა გვეურედია რომ გადასახდელია იმის ნაცვლად რომ აი ნახეთ ალბათ ის ქაღალდი ხო 2016 წლამდე არის. რატო უნდა იმან გადაიხადოს კიდო ხელახლა გადასახადი 2016 წლამდე არის. რამდენი შეიძლება სააგენტოში და რამდენი ახალი თავრობა მოვა. ყოველ წელიწადს ახალ-ახალი პრობლემები თუნდაც ევიღოთ პრიჩალის დგომის. ეს პრიჩალი იყო ჩვენი ბაბუეის და იქიდან მოყოლებული იყო მეთევზეების. დღეს არ ვიცით ვისია, ვინ გაყიდა, საწევი და ვინ იყიდა. გვახდებოდა 3000 დოლარს. დღეს ფოთში ლანაკას ქუჩაზე მძიმეწონიანი მანქანების მძღოლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. მძღოლების განცხადებით ბოლო დროს საერთაშორისო გადაზიდვებს საქართველოს რკინიგზა ახორციელებს, ისინი კი უმუშევრად რჩებიან. მძღოლების თქმით, მათ დახმარებისათვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ისინი შესაბამის უწყებას მათი პრობლემების დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. მძღოლების განცხადებით, მათ უმრავლესობას ბანკებში კრედიტები აქვთ და უმუშევრად დარჩენილები მის გადახდას ვერ ახერხებენ. მძღოლები იმედოვნებენ, რომ ახალი მთავრობა მათ პრობლემების მოგვარებაში დაეხმარებათ. შრომა გვინდა, მუშაობა გვინდა, სამუშაო არ არის. ბანკები ძალიან ბევრი არის. საიდანაც დავდიოდით, იგენი აქედან აზერბაიჯანელები შემოდიან. ყველა მათი მანქნები იტვირთება, ჩვენ უნდა ვეხვეწოთ აზერბაიჯანელს, სომეხს, რო გამიშვენ სამუშაოზე. ფირმა, ეგ ყველაფერი გააკეთეთ. საზღვარზე რო გამდივართ, მე მიждდება 600-700 დოლარი, ის გადმოდის უждდებას 30 მანეთი, 60 ლარი. ამას ყურადღება ხომ უნდა მიეს, აქედან რკინიგზამდე იწყო მუშაობა. რკინიგზა მუშაობაზე ყველა ტვირთი წაიღო. მერე საქართველოს ფოსტა გამოშთა ახლა კიდო, მერე კიდო ყველას მანქნები გაზღლა და სამალი რა არის, ფირმაში მუშაობს ეს კაცი, იყიდა მანქანა, უშვებს ეს მანქანა. რას ვიტყოდ და ჩამოყალიბდეს სატრანსპორტო სამინისტრო, სადაც დაждდება სპეციალისტები და გაიანგარიშებენ იმას, თუ ტონა ადრე იყო კომუნისტების დროს იყო ასეთი, ტონა კილომეტრაჟზე იყო ფულის გადახდა და დაждდეს სპეციალისტები და გამოიანგარიშენ. აქ ფირმები რო არის, ზოგი ნახევარფას აღარ იძლევა უკვე და ხალხს ბანკის ვალები აქვს და რო უჭირს ინუჟდენი მიდის იმ რეისში და არ შევა არაფერი. აქ ვერე საგადასახადოს ფულები ემატება, ეგის დაიანგარიშონ კარგად. დევნილების განსახლებისა და დასაქმების მხარდაჭერა ფოთში, ასე ქვია პროექტს, რომელსაც ადგილობრივებისათვის და დევნილებისთვის დანიის ლტოლვილთა საბჭო ახორციელებს. პროექტის ერთ-ერთი მიზანი არის ბიზნესებსა და სამუშაოს მაძიებლებს შორის უფრო ძლიერი კავშირის შექმნა. სწორედ ამიტომ დანიის ლტოლვილთა საბჭოს წარმომადგენლებმა დასაქმების მსურველები ფოთში მოქმედი სხვადასხვა კომპანიის ხელმძღვანელობას შეახვედრა. დევნილებმა და ადგილობრივმა მოქალაქეებმა კომპანიის წარმომადგენლებს სივები გადასცეს. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, ისინი სივებს უკეთ გაეცნობიან და კვალიფიციურ თანამშრომლებს დაასაქმებენ. პროექტი ევროკავშირის მიერაა დაფინანსებული. ერთადერთი კრიტერიუმი დასაქმებით, რომ დაასაქმონ ხალხი და მეორე მიმართულება ეს არის დღევანდელი შეხვედრა შრომის ბირჟა ეგრეთ წოდებული და აქ მოვიწვიეთ ბიზნესმენები და პოტენციურად დასასაქმებელი მოსახლეობა, მაგრამ ძირითადი აქცენტი ქონდა მალთაყვაზე, მალთაყვის ახალ რაიონზე, ვინაიდან რამდენიმე ათასი იყო ჩასახლებული სხვადასხვა რეგიონებიდან. ვიმედოვნებ, რომ აი ეს დღევანდელი შეხვედრა გამოიტანს შედეგს. დღეს ახლა სივები მე მივიღე სივები, რომელსაც განვიხილავთ და საუკეთესოები რომელიც იქნება ჩვენი კუთხით და მიესადაგება ჩვენ საქმიანობას, ვეცდებით რომ დავასაქმოთ. მაგრამ მთავარია კიდე გეუბნებით რომ სივის წარმომადგენელი უნდა პასუხობდეს ჩვენს კვალიფიკაციას და კრიტერიუმებს, რაც არის ჩვენი მოთხოვნა.
დღეს ფოც შვედეთის ქალაქ ოსტამარის დელეგაცია სტუმრობდა, ისინი ქალაქში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. დელეგაციის წევრებს შორის იყვნენ ქალაქ ოსტამარის ვიცემერები და სახანძრო სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები. შეხვედრაზე სტუმრები გაიცნენ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ პროექტებს და დაინტერესდნენ, რამდენად ღებულობს ქალაქის თვითმმართველობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობაში მონაწილეობას. შვედეთის ქალაქი ოსტამარი და ფოთი დამეგობრებული ქალაქებია. Yes, we are going to be able to get the democratic government. Hotelma Mokrevem, David Makaradzem, Professor Ringze Chatarebul, Utsdeshvidive, Shekhodrashim Soplius, Championist Tituli Moipova, Utsdetsametitli, Sportsman, Samutsdeks, Kilograms on it category, Shim Soplius, Krivis Kavshiris, versus Sachampion, no Kamars, Amsterdam Shidaiopla, Hollandeli, Metokis Levit, Shekhodres Bedi, Metromet around this Mitsurus Gadat, Darodesat, Kartoma Mokrevem, Metoke, no Kautshi Gagzona, David Makaradzes, Professional Lepshi Chatarebuli, Utsdeshvidi or Tabzolden Tramet in Mogebaugs, Roger Damartsda, Erti Shekhodraki. Predasulda, Soplio champion, sporty Samsahuri, so procedure of Tibuashota, that's Armateva Mulotsa. That's one of the Gavi, Matomas, Gavi Majorida. He said, Tulat, which other Tulat Kinemo, the Mat, Matla, Chenagant, the little Gavi, Musa de Bulida. I don't know which a camera mechanism is a Mutsuva. Esiko Chems Haltarsabuli, Bolo Informatia, Treisa Twis, Kursoris, Dasrulebis, Shemdex, Ustad Rasadze, Etershigawa, Gadatema, Adgilobrividro, Musats, Chemicolegas, Opochol Hazarot, Roba, Meki, Holland, the Kemstabovit, Nahomtis.